გოგი მაჯინე, კაროჩე რა, მაჯინე. მაჯინე ქოჯიმა. გოგი. ვარჩქი. გოგი, გოგი. მაჯინე ქო. ოჰო. იზო მაეზო. სუფრის თამადა. ევი მაეონი აშ. ენა მურე ჯიმა. ხაჭაპური შამფურს. აა. სამახსოვრო კადრები. აა, იცას რა. ემილი ბიძიას ქიშა აჭყორდუ კამერაში დაქირება აქ, რო? მე ავიღე პასუხისმგებლობა. იმენა 90-იანები დააბრუნო ბიძი. თეუკა. ეს სულ ჭამს, კაროჩე რა. იმენა ჯერ არ გაჩერებული რა. შეგერგოთ, შეგერგოთ, მშიერი ხარ შენ. ბარო ლუკიჩ. ბოლო წუთამდე გამყვება. აგე! შენი დავლებით სკაფანი შენს ზავით მე ამაყება არა გვომალა ბაბანი. ბარო ბიძი. სასეს მოსვლილი ურმული სახეზე აზრის დამხმელი ძმამი მეგრელი ბურლული. ბარო ბიჭები. შემოიხედე, შეარასწორო. კვლავ ჩვენი და ქართველი ჩვენი მთავარი სიწმინდე საქართველო და ქართველი ძმავს მე დიდურად იცვიდეს კვლავ რა ჩვენი და ქართველი ჩვენი მთავარი სიწმინდე საქართველო და ქართველი ჩვენი მთავარი სიწმინდე საქართველო და ქართველი. იცის ყოველი მტკაველი ძმობისთვის ვერცხლის შერწყმული აქეთ ამაყი მშაველი იქეთ გოროზი ხევსური წინა პარს არ ჩამოკრავ ცეცხლი არასდროს ჩავაქრობ შენ გვერდით აბა რა მომკლავს ერმა რა უნდა დამაქლოს ხმალს მე დიდურად იცვიდეს კვლავ რა ჩვენი და ქართველი ჩვენი მთავარი სიწმინდე საქართველო და ქართველი ხმალს მე დიდურად იცვიდეს კვლავ რა ჩვენი და ქართველი ჩვენი მთავარი სიწმინდე საქართველო და ქართველი ჩვენი მთავარი ე გაბო შე მაიმუნო. საქართველო და ქართველი. ეს ბიძა ჩემია. ეხა თამადა დასჭექავს.. მე რა დავიშვა? ესეც ბიძა ჩემია. აგე, დაშტეკა. სანამ სიმღერას არ იტყვის ჩვენი ჯგუფის წევრები და სანამ არ მოვლენ, არ შეზახოშნებიან, მანამდე მე ცოტას ვიჩქარებ და მერე რა თქმა უნდა მე ესეც ბიძა ჩემია. მიმდევრობა და ვიცეკვე ღვინის მატი არ ვიცი. ჩემო ძვირფასებო, საქართველოს დედა ეკლესია ნეგძელო. აუ ეს კიდე ჭამს აა. საქართველოს დედა ეკლესიას დღეს საქართველოს ყავს უწმინდესი და უმეტარესი ილია მეორე. ადამიანი, რომელიც 1977 შემწვანელობს საქართველოს დედა ეკლესიას და წარმატებები ვუსურვებთ მას, მადლობა ვუთქვამთ. ბოლომდე რო არ ვთქვა, არ შემიძლია რა, ცოტას ოდნავ ცოტა მეც ვიტყვი. დღეს 21 საუკუნეში პატრიარქი ამბობენ, რომ მაშინო კაცო საბჭოთა კავშირთანო იყო დაახლოებული. მამაჩემს უნდა კვაითში ყოფილიყო ტუნგოს მეურნეობის განყოფილების უფროსი. ესე კვაითის მეურნეობა რა არის, ხო საქართველოს მასშტაბით რო ვთქვა. კვაითში მეურნეობა იყო და ეს ბიძა ჩემია. კირა. კირა, კირა. კირაო. ეხლა კი მეგობრებო, ცეკვავს პატარა კირა. შენ რომ შეხვედროდი რამდენიარე, მე მთელი ქვეყანა შემოვიარე, სულ ცოტა იმედი მაინც დავიტოვე და გიპოვე. უარი რომ მითხრა მე ვერ შეგევლი. რა ხდება რა? ბიჭო, იცეკვებ? ა? იცეკვებ? მოდი აქ. მოდი ორი წუთი რა. მიდი რა, ცოტა იცეკვე. ბაღის ვარდივით მომივლის ჩემო ფერია, ეს სიმღერა მხოლოდ შენია. მოდი ვიცეკვოთ ერთად, კარგად გაშალე ხელი, ტანზე გაბაფრია ლეჭველი, შენი მიხვრა მოხრა ამ გულს ეფერება, როგორ მათრობ შენი სურნელება. მოდი ანდრო! ვიცეკვოთ ერთად, კარგად გაშალე ხელი, ტანზე გაბაფრია ლეჭველი, შენი მიხვრა მოხრა ამ გულს ეფერება, ანდრია! როგორ მათრობ შენი სურნელება. ანდრია! მიდი თორე ამოგარტყავ ეხლა. ანდრი! ჯერ კიდევ ვიცეკვოთ ხომ არ დაიღალო, შენთან ახლოს ყოფნით უნდა გავიხარო, ლამაზი წუთები ახლა ხომ შენია და ჩემია. ასე შტიანი რომ ხარ შენი ბრალია,. გულის ტარი რომ გაგიღებ ჩემი ბრალია, ბაღის ვარდივით მღივლი შემოფერია, ეს სიმღერა მხოლოდ შენია. მოდი ვიცეკოთ ერთად, კარგად გაშალე ხელი, ტანზე კაბა აფრია არ მეჭდე. ანდრია! შენი მიყვრა მოხრა ამ გულს ეფერება, როგორ მათროს შენი სურნელება. მოდი ვიცეკოთ ერთად, კარგად გაშალე ხელი, ტანზე კაბა აფრია არ მეჭდები, შენი მიყვრა მოხრა ამ გულს ეფერება, როგორ მათროს შენი სურნელება. გაიცა ჯიმა? ამაოს გეგმობათ. დროებით გამოჩ ეხლა ის კამერა და მოკიდე ამას. მე დავლიგე უკვე მაცალე, მაძალებს ემილი ბიძია ეს კაცი. მოდი. ხო. რა ძინას იკეთე თე ოჯახის. დავალჯამიებ. გაიხარე. მე მუღამი უკვე სტილს ვერ შარო. უია, უია. პირველად უნდა მოხვდე კადრში, როცა არ ჭამ და მოდი გადა. აი, სუფრის მარჯინე. ეხლა კი მეგობრებო, როცა რუსთავია უძღვნის ლებეგის ვაჟას 12 წუთას უკვე გადაღებული. და ჯანმრთელობას გერმანიიდან. მოვიდა მამიდაო, გაბრემიდაო, და ისმიდაო. ამ ოჯახში დღემი მოგვეს ეგეთი. აგე, აგე, ვაუწყუნია. ჩვენი გული სიყვარულით სავსეა. ღმერთმა მისცეს ამ ოჯახს სიკეთე. დაგელოცონ აღმოსული ხალხია. ღმერთმა გალი ეხა. ებენის ოჯახს სიკეთე. დაგელოცოს აღმოსული ხალხია. გიგაგრძელოთ თქვენ ორივეს მშობლები, ტკბილი დედა და მხშელი მამაო, გიგაგრძელოთ ვის საკლანი დაგირწა და ვინც გითხრათ ტკბილი ნანაო, გიგაგრძელოთ ვის აკლანი დაგირწა და ვინც გითხრათ ტკბილი ნანაო. ნათლიებსაც გაუმარჯოს ხილითა, სავსე გულით, ძმები სიყვარულითა, ტრიჟინაზე გაამრავლეთ შვილები. მძიმე არტილერია გამოჩნდა ფრონტის ველზე. ოი. სამი გაქვს ბიჭო. შენ გაგიმარჯვეს. აგე, აგე. ჩემო ძვირფასებო. ბატონო ვეფხვია, ბატონო რევაზ. რა ვაგიხდება, კაი კაცი ეგი? ჩვენი შეკრების მიზეზი მინდა ვაგეგრძელო. კაი კაცი. ჩემო ვეფხვია და ჩემო რევაზ. ჩემო ძვირფასებო. ჩვენ დღეს აქ აღნიშნავთ, როგორც ჩვენმა ემილიმ თქვა, გადარჩენის და ფაქტობრივად მეორე დაბადების დღეს. სხვა სუფრაში უფალმა გვაჩუქა ეს ორი ლამაზი ადამიანი ისევ ჩვენ. განსაცდელი ადამიანს ყველას გველის, თუმცა განსაცდელიდან თავდახსნა არის უფლის წყალობა. გვანახა რა შეიძლება დაგვემართოს, რომ ჩვენ არაფერს არ განვაგებთ ამ ქვეყანაზე და რომ ისევ და ისევ მადლობელი ვიყოთ უფლის. ეს ნიშანია და უფლის წყალობა მინდა პირველ რიგში უსურვო ორივეს. ჩემო თენგო. ეხლა მე არ ვიცი შენ თენგო ხარ თუ თემური, მაგრამ მე თენგოს ვატყიბ. თემურ? ო, კაი. ეგ ჩემი ბავშვობიდან ვიცნობ, მაგრამ ვერ ვასხვავებ ამ ტყუპებს. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ ჩემო ძვირფასო. თენგოსთან ერთად მე რატო ვთქვი, რომ ეს ორი ადამიანი გვაჩუქა? ჩვენს კოტეს ძალიან დიდი განსაცდელი შეხვდა და კოტეც რამოდენიმე თვის წინ უფალმა გვაჩუქა ხელმეორედ. თქვენი მობრძანებისა იყოს ჩემო ძვირფასებო, ღვთის წყალობა არ მოგატყუოთ უფალმა და ყველაფერი საუკეთესო თქვენ. კოტეს კი არ დაარტყა, კოტემ გაატარა დენი, გაატარა დენი. სიყვარულს ატარებ ჩემო კოტე და იმიტომ გაატარა ეგ დენი ესე ლამაზად. ღვთისგან წყალობა არ მოგშლოდეთ თითოეულ თქვენგანს. ბატონო რევაზ, მაპატია დორი გვაქვს სასმისი? ეხლავე. იცი? მომეცი ეგი? აუ, ის ჭიქა. ენა რატის ქემეჩია? ეთქი რატის? მადლობა, მადლობა. არა, არა. გაგლოცავ. გაიხარე, მადლობა. თან. მადლობა, მადლობა გენაცვალე. გაიხარე. ე, ამას ჩაუცლია საღო. რა? არ გილახია, საით ვნახავდი? ხო, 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 ხო. ავიდა. საღო, შეგერგოს, შეგერგოს. მადლობა, მადლობა. ესე რომ გაიზარდნენ ერთმანეთს არ დაგავებენ. ეხლა ვაფშე ხელას ცხოვრობა ეს ორი ძალიან იოლად ამათი არა ბიჭო ეს რომ მოვიდა გურამ. გაგლოცავ, ძმაო, დალოცილი ყოფილი. დავაი დაცალე ეხა. всё, მეტახუნებული გამჭა. ავიდა ბრძოლა. მიდი, მიდი, მიდი. აჩა, შეგერგო, შეგერგო. ჯიმა, ანა სოდო. მე ჩემი და ჯიმა, აქეთ შემოტრიალდი, აი. ემზადება ეს კაი კაცი აქ. მართლა ფრთხილად. აუ შეგენაცვალე. ჯანმრთელობა გარდა ყველაფერი იქნება და ფარაბეს მაღალი უფრო დაგაგებ. მაღალი უფრია და ბუდები და დალოცვილი ყოფილიყავ. რამდენად იყავი და მაგად იყავი. გმოჭირდო ეს გმოჭირდო. კარგად კარგად იყავი. მოახერხე ჩემი გაყოფა. საღოლ ძმაო, შენ გენაცვალე. პოჩა, პოჩა. მოდაგება, ფეხზე თქვა ის. ქალბატონი თაციხე. ჩემი მშობლები გაგეხარები, ჩემი გული სულ გაგეხარები. შენი მარადიანი.